ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან სტუმრად როგორც გესმით და როგორც ხედავთ, მაესტრო მერაბ სეფაშვილია. როგორ ახართ მაესტრო? მადლობა, მოგესალმებით. მადლობა, მადლობა, დიდი მადლობა. აი ამ დაძაბული დღეების შემდეგ მაინც პოზიტიურად რო ვართ, ამას არაფერი არ ჯობია ნამდვილად. კი, რა თქმა უნდა, რთული დღეებია ნამდვილად ჩემთვისაც და ყველასთვის. აბსოლუტურად ყველასთვის. რომ რაღაცა ადამიანი ახალგაზრდა ადამიანი წავიდა ჯერ ერთ გუშინ იყო დაკრძალვა და მინდა კიდევ ერთხელ მიუსამძიმე რომ ის ოჯახს ყოველას ეს სამშრომლებს პირველ რიგში იმიტომ რომ უყურებდი გუშინ და ძალიან ისეთი განცდით რა და ძალიან სამწუხარო ამბავია ძალიან ნუ აი ეს არის რა ფაქტია ნუ ცხოვრება გრძელდება გასაგებია მაგრამ ჩვენ რაღაც ყველამ თვითონ გამოვხატე მე ჩემი მეც გამოვხატე რა თქმა უნდა თელმა ქვეყანა იმიტომ რომ აღმნიშვნელობა არ არის ხა რატო ისთვის მაგ მაგას არ ვიძიებ უბრალოდ ფაქტი ის არის რომ კიდევ ერთი ქართველი აბსოლუტურად გეცნობთ ძალიან ცუდია ჩვენმა რადიო ჰოლდინგმაც საკმაოდ ისეთი დიდი განცხადება გავაკეთეთ და ერთი წუთის განმავლობაში 4 რადიო გავიდა ეთერიდან და ჩვენც უსამძიმრებთ მაგრამ ცხოვრება გრძელდება ეს აუცილებლად რჩება გვახსოვს აუცილებლად და აგრძელებთ ცხოვრებას ისევ და ისევ ქართველი ხალხისთვის ადამიან რომელიც ყველას უყვარს ადამიან რომელმაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა ქართველი ხალხისთვის ის ყოველსა სიხარული აჩუქა მაგ ძალიან ბევრი სიმღერა აჩუქა მისი შესრულებით გიამიცის ხოლმე მაჭარაში რა თქვა არასდროს არ ამბობენო კაცო ამის სიმღერაო და ეს ასრულებსო ხო და ეგ მუდმივი პრობლემა ხო ტექსტის ავტორი სიმღერის ავტორი ნუ ხა ძირითადად ჩემ შემთხვევაში გია არ ხოლმე ავტორი ამიტომ მიჩეული ვიყავი მაგრამ ეხლა ცდილობ რომ არ დამავისდეს არასდროს ხო და ჩვენც ესე ვართ ახლა რომ მერაბის შესრულებით მაჭარაშვილის სიმღერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძნელია ის ამპლუა რა ამპლუას აი ახლა მოირგე მერაბ და აი რამდენად საინტერესოა რამდენად ცოტა სხვა სფეროში გადახვედი აი ამ თემაზე ძირითადად ნუ აბა რა გითხრა ძნელი როგორ გითხრა ძნელი არ არის სასიამოვნოა ნამდვილად იმიტომ რომ სიახლე რა ხო რაღაცა სიახლე არის ფაქტია მაგრამ მეორე მხრივ არის საინტერესო იმიტომ რომ პრინციპში აქ დაკავებული ხარ არა მარტო შენი თავით უკვე დაკავებული ხარ ყველა იმ ადამიანით ვინც შენი სტუმარია მათი რეპერტუარით, მათი რეპეტიციით, მათი გამოსვლით, ასე შემდეგ და განიცდით, ბუნებრივია, როგორც აი როგორც შენ თავზე, ისე გინდა რომ კარგი იყოს ეს ყველაფერი და ამდენად ეს მზრუნველობა კიდევ რაღაცა მეათმაგებს იმას, ხო იცი აი პასუხისგებლობა. პასუხისგებლობა არა, უფრო სიამოვნება. სიამოვნება. აი ეს ვერსიები, რომელი ვერსიებიც უკვე იხილა და მოისმინა მაყურებელმა, ძირითადად შენ განმოდის უფრო შენ ლაპსუსებს აძლევ. თუ ხო, იცი რა, ჩვენ მეც და მაზანაც და ბიჭებიც ყველა ერთად, რა თქმა უნდა, მაგრამ თავაზობ ყველა შემსრულებელს რაღაც სხვა ვერსიას. ნუ ესე ჯიუტათ არა, რა თქმა უნდა, უნდა მოეწონოს მასაც, მაგრამ ვთქვით, რომ ის ყველაფერი რაც იყო, იყოს სხვა ის მოტანილი რაღაც სხვანაირად მოწოდებული. სხვანაირად მოწოდებული, ხო, და ხშირ შემთხვევაში თანახმარია. მეც რო უყურებ ხა კომენტარებს, აბსოლუტურად ყველა, ნუ სადღაც 99% აღფრთოვანებულია, რომ აი ეს ახალი ვერსიები და ახალი სუნთქვა და მერაბის ახალი ამპლუა და ნუ გაგიჟებულია ყველა ამ თემასთან დაკავშირებით და რეიტინგიც საკმაოდ კი არა, საკმაოდ დიდია რა და მოთხოვნას დიდია. თუ ყოფილა ხოლმე აი ესეთი შემთხვევები, რომ მსმენელის და მაყურებლის რაღაცა პატარა ფრაზა დაგიჭერიათ და გითქვიათ, რომ იცი რა, აი ამ სიმღერის ამ ვერსიას, სხვანაირ ვერსიას ითხოვენ და ხო არ გაგითვალისწინებიათ? იცი რა, არა, მე ხა კომენტარებს რო გითხრა, კითხულობ არა. მე არ კითხულობ ნამდვილად, მაგრამ ეს ყოველ შემთხვევაში გასათვალისწინებ, კაი რამე მითხარი. შეიძლება გაიგო.
რა თქმა უნდა, შეიძლება უცბად ადამიანმა გამოხაზოს ისეთი რაღაცა ძალიან სწორი და კარგი აზრი მოგაწოდოს, რომ პირიქით, რა თქმა უნდა. ამიტომ ეს ერთ-ერთი გადაცემა შეიძლება ესეთი მაყურებლის ვერსიებით გავაკეთოთ. ძალიან მაგარი იქნება. ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ აქ ნუ ერთ-ერთი პირველი კი არა, პირველი ხარ თხოვნებში, როცა ჩვენ ვიწყებთ თხოვნებს, ყოველთვის ამ ახალი ვერსიების ძალიან ისეთი მოყარულია ხალხი და ითხოვენ. ამგალითად იგივე ისევ მიდიხარ. ხო, ისევ მიდიხარ. ისევ წვიმს, ისევ წვიმს და აი კი, ისაკარი და აი ამ ახალი ვერსიები. დღეს ორი პრემიერა გვექნება ჩვენ, მაგრამ მანამდე მე მინდა გთხო ჩვენი გადაცემა ზუსტად ამითია ნიშანდობლივი, შეიძლება ითქვას, რომ ყველანაირი ეფექტის გარეშე, ნუ მერავს ეს გამოვლილი აქ და ისეთ აპარატურებთან აქ ნამღერ, რომელსაც რევერიც არა. აუ, რა ისი რა არის ხო, შენ საკმაოდ პატარა ხარ ასაკით ჩემზე და ზეგი რა რევერი ეს აპარატი. რევერი კი კონდენსატორი, ესეთი პატარა მიკროფონები იყო და ნუ მოკლედ ეგ ცალკე ისტორია ცალკე უნდა მოუყვე ხა, ეს ძალიან ტექნიკური ამბავია და შეიძლება მაყურებელი დაიღალოს ამის სმენის, იმიტომ რომ ფაქტიურად არაფერზე, აი ხო ისე ბურთს ქვას რო კენწრი, ბურთის მაგივრად ეგრე იყო რა ეგ ამბავი. И батоно да ай эс история რაც მერაბზაბაშვილმა გამოიარა უკვე ახლებური და ახალი სიტყვით, თანამედროვე სიტყვით წარსდგა ჩვენ წინაშე ამ საოცარი არაჩვეულებრივი გადაცემით, რომელიც აი ლაივია და აი სრული ფურორია ამისი. ახალ ვერსიებზე უკვე ვილაპარაკეთ ეს თემა ფაქტიურად კიდევ ძალიან ბევრს მოიცავს და ძალიან ბევრი ადამიანის სურვილსაც ითვალისწინებს, როგორც ხედავ და როგორც ალბათ პროდიუსერებიც ამას მოარგებენ კიდე გადაცემას. მე ახლა ახალ სიმღერებზე მინდა რომ ვისაუბროთ. სიმღერები, რომლების ვერსიებითაც ჩვენ ყველანი მოხიბლულები დავჭით და ორი ვერსია შემოვინახეთ გემრიელი ლუკმისთვის და ამიტომაც შეგაწუხეთ თქვენ ჩემო ბატონო, ლურჯი ზღვა. სიმღერა ზღვა არის გიას ახალი სიმღერა, ეს არ არის რიმეიკი, ეს არის ახალი მელოდია, რომელიც გააკეთა და ირინა სანიკის ლექსია და მე ფიქრობ რომ რა ვიცი, აი მართლა კაი ისეთი სიმღერა, კარგი სიმღერა, რომელიც მე მომწონს პირადად. მე ვფიქრობ რომ ის მოეწონა ყოველ შემთხვევაში და სუსტად აი ისეთი ლურჯი ზღვა და ეს განწყობა ბათუმთან დაკავშირებით. ო, ეგეთი განწყობის სიმღერაა, კაიგე და ამ დროს ეს კორონა გვიტეს. ამ დროს კორონა გვიტეს, რა დროს ზღვა არის. სოჰოს ძალიან მოუხდება ეს ამბავი. კი მოუხდება, თუ გავიხსენით და თუ შედგა იქ კონცერტები, კარგი იქნება და ნამდვილად მოუხდება, მაგრამ აი ისე ცუდად არის, ხო? ამ რა ქვია მას, ეპიდემიოლოგიური სიტუაცია რო. ო, მაგრამ არ ვიცი რა იქნება. იმედია ყველაფერი კარგად უნდა იყოს. როდის დაიბადა ამ სიმღერის აი ესეთი იდეა მაესტროსგან? ან იცი რა არის, ამ შემთხვევაში ხშირად ხდება ხოლმე რომ მე დაგი ერთად ვაკეთებ აი მელოდიასაც რაღაცა ზეულად. ეს შემთხვევა ხო არა? ეს არ არის შემთხვევა, ეს არის ის შემთხვევა, რომელიც გიას ჰქონდა რაღაცა, სხვა რაღაცა, უცხოთ ხო იცი აი მონიშნული რაღაცა რა და რაღაცა ეს მაჩვენებდა რა და სუ სხვა რაღაცა მაჩვენა და სუ სხვა რაღაცა მომეწონა რა, ესეთი რაღაც გამოვიდა რა და აი ეს მელოდია მომეწონა და ნუ აი რა ვიცი, ნახოთ მოვისმინოთ რა არის. მე ვფიქრობ კარგია, განწყობის არის ნამდვილად და საოცარი მელოდია ეს გიას ესეთი სხვანაირი ხელწერა ჩანს აქ ნამდვილად. არანჟირებაც გიასია. არანჟირება ერთად ვაკეთებ ყველასთვის. ერთობლივად. ერთობლივად. ბატონებო და ქალბატონებო, ახალი სიმღერა, ახალი სიცოცხლე, ჰანგი, რომელიც ნამდვილად ყველას მოგეწონებათ, ისმენთ, შეიყვარებთ, მოითხოვთ ჩვენთან, მითუმეტეს იმისას მერაბის სიმღერებს მოთხოვნა არ ჭირდება, აი თვითონ ამოდის ბაზიდან და აი ესე თვითონ ახარებს მერაბის შესრულებით სიმღერებს ნამდვილად არ ჭირდება მოთხოვნა, იმიტომ რომ თვითონ ესე გუგუნებს ჩვენს ტალღაზე. მე ეს ვერსია, ანუ ეს ახალი ვერსიაც ძალიან მაგრამ მომწონს ვარდებსა და გვირილებში. ეს საყვარლის ჩემ ბავშვობის სიმღერაა, რომელითაც დავიწყეთ აი რაღაცა გამოჩენა, ხო იცი უკვე და ეს თერთი სიმღერა იყო ეს სიმღერა, ზურაბხელაია სიმღერა. ზურაბხელაია სიმღერა. მე რატო მეგონა გიემაჭარაშვილის არის. ზურაბხელაია სიმღერა. ძველი, ძალიან ძველი სიმღერა.
და რა ვიცი, ბევრი ვერსია გავაკეთეთ ამ სიმღერის, მაგრამ დაუბრუნდით ისევ იმ პირველ ვერსიას, რომელიც ჰქონდა ჩვენ და ძალიან მაგარი ვერსია. ხო, ნუ ძალიან. აი, და მაგარი სიმღერაა. კი, ძალიან. მე რა? კი. არა, არა, რაღაცა ხო ის გახსენებს ახალგაზრდობას. ყველაფერი მოგწონს რა. მაგინდელი. იმიტომ машина ძალიან მაგარი და ეხლა ძალიან მაგარი აი ესეთი ტალღა მოდის შენგან, ენერგია მოდის შენგან. აი როგორ ახერხებ ამას? არ ვიცი. არის რაღაცა ალბათ რაც აი არ ვიცი, არ ვიცი, უნდა გიყვარდეს, გიხაროდეს და ქსიამოვნებდეს იმას, რასაც აკეთებ და ეგ არის რა მეტი. ბევრი ფილოსოფია ამაში არა. ხმას მოყვება ისე როგორც ახალგაზრდობაში. ხო, ეგრეს ხო, ეგეც არის რა თქმა უნდა, ეგ მნიშვნელოვანი მომენტი არის, თუმცა აღარც ძალიან მნიშვნელოვანი უკვე. რატო? ამდენი ლაივების მერე ამ ხელა გადაცემის შემდეგ მაინც აიმ დრაივზე ხარ, რა დრაივიც თუნდაც ახალგაზრდობაში იყო. ხო, ნუ ახლა თვათ ისე ვერა, მაგრამ ნუ საუბავო გეგმები, ცოტა ტრაფარეტული ნათქვამია, მაგრამ ძალიან ბევრი კონცერტებია ჩანიშნული. მოდი, ჩანიშნული ბევრია. მაყურებელს და მსმენელს უბრალოდ და შემდეგ უკვე მაყურებელს, იმიტომ რომ Facebook Live-ი გვაქვს ჩვენ. მაინც ჩავაყენოთ საქმის ქუჩა, ეს პატარა პარალელის გაუშვათ. Ну, а если ჩემს, რა ქვია მას, ამ ეტაპზე, ხო, ეს გადაცემა, ეს ჩვენი ბიჭები, ჩემი მეგობრები, ბენდი, მაზანა, ბიჭები, ანუ ჩვენ უკვე მზად გვაქვს ეს ჩემი პროგრამა, რომლითაც უნდა სხვადასხვა, ვთქვათ, ქალაქები მოვიაროთ და ასე შემდეგ და ასე სხვადასხვა ადგილები. მაგრამ აი ხე ყველაფერი დამოკიდებული აი ჩვენ ამ ეპიციტუაციაზე. სიტუაციაზე რა, როგორ იქნება, რომ თორე ძალიან საინტერესო პროგრამა იქნება, ძალიან საინტერესო ჩემი აზრით. თუ არ ვხდები ახლო მომავალ სადღაც ერთ კვირაში, მე მგონი რაღაცა კომპლექსში გვაქვს კიდე ერთი. კი, 23-ში კი, მაგრამ ამით ვიწყებ, ვთქვათ, მაგრამ მე მთელი ეს ივლისის ბოლო, ვთქვათ, აგვისტო მთელი თვე მქონდა დაგეგმილი ბათუმის. გაწერილი იყო ბათუმი. გაწერილია. სხვა სხვა, ნუ რაღაცები არ შეიძლება ალბათ, მაგრამ რაღაცები შეიძლება შეიცვალოს. შეიძლება შეიზღუდოს. შეიძლება შეიზღუდოს, ხო და ეგ ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია ყველასთვის, რა თქმა უნდა, არა მარტო ჩვენთვის, ზოგადად ქვეყნისთვისაც ცუდია, იმიტომ რომ ცუდია რა. რაღაცნაირად უფრთხილდებით ყველა თითქოს და, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ანტივაქსერებს ეწყინოთ, მაგრამ ესაც რა გინდა, არ გინდა, აუცილებელია რა. სხვანაირად არ შველის რა. სხვანაირად ნამდვილად არ შველის, რაღაცად მაინც შევაკავოთ, ამასობა შეიძლება წამალი წამოგვეშველოს. Ну, აი, იცი რა, ამას ველოდებოდით, ეხლა ისე გამოგვი, სამეცინო გადაცემა არ გამოგვივიდეს, მაგრამ მაგრამ აი ველოდით ყველა ამ თითქოს ამ იმას, ხო, რა ქვია მას, ვაქცინას, რომელიც ჩეკმეს და ვთქვათ, რომელიც კი იცავს, მაგრამ ეხლა რაღაც ახალი შტამია. მერე ინდური, მერე ჩინური, მერე აფხაზური და ასე შემდეგ. აფიცი, ну, ასე შევაკავოთ. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად უნდა იყოს და კარგადაც იქნება. წარმატება მინდა გისურვო, მით უმეტეს იმისას, რომ შენ არ გაკლია ეს წარმატება, მიუხედავად ამისა. მადლობა, ჩემო ლაშა, მიყვარხარ ძალიან, შენ იცი, არაერთხელ მითქვავს და კიდევ ერთხელ გეტყვი, რომ უნიჭიერესი კაცი ხარ, უნიჭიერესი მუსიკოსი ხარ, უნიჭიერესი მომღერალი, მსახიობი და დიდი მადლობა. მე მიყვარხარ ძალიან შენ და დიდ პატივს ვცემ და რა თქმა უნდა, მე ახალ სეზონზე ხარ ჩვენ პრინციპში დავამთავრეთ. დიდი იმედი მაქვს, რომ გვესტუმრები შენ ჩვენ და იქ ჩავატარებთ კიდე რაღაცას. ჩემი გული თქვენთან არის, ჩემო ბატონო. აპლოდისმენტები მერავს და ახალი ვერსია ვარდებსა და ვირლებში. წარმატება ქართული შოუ-ბიზნესის უზარმაზარი ენერგიის მატარებელ ადამიანს, პირველთა შორის პირველს, მე ეს ყოველთვის ვამბობ და ესე იქნება სულ. მერავს ეფაშვილი, ძალიან დიდი მადლობა, მაესტრო, რომ მოხვედით, იხარეთ, იმრავლეთ და წარმატებები.